ვადრიესე ბუა ბრალს არ აღიარებს და თავს დამნაშავედ არ მიიჩნევს. ამის შესახებ ჟურნალისტებს დაკავებულის ადვოკატმა განუცხადა. იოსებ ჯანაშიას თქმით, ესე ბუა ბანკში საერთოდ არ იმყოფებოდა. რაც შეეხება იმას, თუ სად იყო ამ წლების განმავლობაში, მისი ზოგადი პასუხი იყო, რომ გრძნობდა თავისი სიცოცხლის განადგურების საფრთხეს და თავს არიდებდა სამართალ დამცავებთან გამოცხადებას, განაცხადა უფლებადამცველმა. საქართველოს ბანკის ფილიალის დაყაჩაღებაში ბრალდებული ვადრიესე ბუა გუშინ დააკავეს. ოფიციალური ინფორმაცია და ვიდეო მასალა შინაგან საქმეთა სამინისტრომ უკვე გაავრცელა. შეგახსენებთ, თავდასხმა ბანკზე 2020 წლის 21 ოქტომბერს მოხდა. სამართალდამცავი უწყების ინფორმაციით, ვადრიესე ბუა მძევლად აიყვანა 43 ადამიანი და გაიტაცა 500,000 დოლარი. ის თავს დამნაშავედ არცნობს და მისი განმარტებით მას ეს დანაშაული არ ჩაუდენია და შემხებობა ამ დანაშაულთან არ აქვს. რაც შეეხება ის, რატომ იმალებოდა, ანუ მისი განმარტებით, ბუნებრივია ეს შეკითხვა, მე დავუსვი მას. მან განმარტა, რომ მას შემდეგ, ანუ მეორე დღეს, რაც გაჟღერდა მისი სახელი, ფაქტობრივად მას ესეთი განცდა გაუჩნდა, რომ ანუ ფაქტობრივად იმის გამო, რომ თანხის წაღება, თანხა იყო წაღებული, ანუ ბანკიდან, ბუნებრივია გაუჩნდა მას განცდა იმის, რომ შესაძლებელია ის ყოფილიყო, თქვათ, დევნის ობიექტი. ყველა მხრიდან, ანუ მარტო პოლიციას არ გულისხმობდა, შეიძლება ანუ ინტერესი გაჩენოდა ვინმეს, რომ კონკრეტულად ენადირათ ამ პირზე რა. მორალდებული აუცილებლად დაეცრება, ბუნებრივია მისი ინტერესიც ეს არის, თუმცა მართალი გითხრათ, მას იმის გამო, რომ ანუ მისი ძმა ის თვლის, რომ მისი ძმა აბსოლუტურად უსამართლოდ არის გასამართლებული, დიდი იმედი ამის არ აქვს. თუმცა ბუნებრივია ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ სამართლებრივი ბრძოლა ამოვწოროთ